დღეს მე გავუკეთებ მაკიაჟს, ეხლა გაჩვენებთ ვიც. აი ამას, ეს არის ჩემი 2 წლის უკანდელი თოჯინა. და გავუკეთებთ მას თოჯინა. ეხლა პლიტის გარეშე გეტყვით როგორია. კიდე გაჩვენებთ ჩვენ ახალ პროდუქტს, რომელიც ვიყიდე. ესაა ბლაში, ორიგინალი. და აი ეხლა გაჩვენებთ ვინცა. აი. ანუ ძალიან კაი ფერია. პირველ რიგში. ესე წავიდა. მე მეორე კიდე ეს ანუ ძალიან მაგარია, ძალიან კაია. ხო და ადრე ბლაშს, ანუ როგორც იქნა ვიყიდე ეს ის ბლაში, რომელიც მე დავკარგე. არ მოგიყევით ალბათ ის ისტორია. მოკლედ, ჩემ დეიდაშვილებთან დავტოვე და გამიფუჭეს. დამჩა. და რომ მივდიოდით მაგის სასაღებად, მე ვთქვი წავალთ ეხა, იმიტომ რომ ჩემ საყვარელი ბლაში იყო. შორს ცხოვრობდნენ, მაგ ბლაშის გამო წავედით, ხო და უკვე გაფუჭებული გვხვდა. <laughs> ამიტომ აი ესეთი ბლაში ვიყიდე. კაია. წავუსვამთ ტონალურს. ოკეი, ესეთია კი, არ ხუმრობ. 2 წლის უკან ვთამაშობდი მე თოჯი. ჩემი ბლაში დავარდა. ამ კოსმეტიკით გავუკეთებთ დღეს მაკიაჟს. მე მაქვს BB კრემის ტესტერი, იმიტომ რომ თვითონ BB კრემი დამიმთავრდა. ამიტომ ამას წავუსვათ ჯობია. BB კრემს მე ზოგადად, ანუ BB კრემი რომ მქონდა, რომ ვიყიდე, იქ მაჩუქეს ტესტერი. ამიტომ მოკლედ ვიყენებ ამას, იმიტომ რომ თვითონ BB კრემი აღარ მაქვს და ვერსად ვერ ვყიდულობ, არ არის არსად ორიგინალი. რიგი არის ბლაში. ცოტა ლელოყვება იქნება, იმიტომ რომ ბლაში ზოგადად ბევრი არ შეიძლება. თან ესეთი ეს პუდრა მე წავუსვი, უბრალოდ არ ჩანს, იმიტომ რომ ძალიან ღია პუდრა წავუსვი. ჯობია. მოდი გავაგრძელო. შემდეგი ჰაილაითერი. დავწყვიტე პირველი გამეკეთებინა კონტური. ნე, ყავისფერი. არ ვყიდულობ კონტურს, იმიტომ რომ არ მომწონს მაგის ხმარება, ამიტომ მე სულ ვიღებ აქედან აი ამ ფერს. მოკლედ ესე ვშვები ხოლმე. აი ესეთ გამოვიდი ჯერჯერობით. ერთ წუთში უბრალოდ არ ვიცი როგორ წავასვლა, მაგრამ შევეცდები. ეს რასაც ქვია. აი ცოტა რაღაცა გამოდის. ჰაილაითერი. ტუპი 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 ტუპი. ანუ მე ესე არ ვიშავ ჰაილაითერს. მაგრამ თოჯინა ადამიანისთვის შეიძლება.